Ვებორტალი ევროაქტივი საქართველოში მედიის თავისუფლების ხარისხ სტატიას უძღვნის და აღნიშნავს, რომ კვლევების მიხედვით საქართველოში ოქტომბრის შემდეგ მედია გარემო გაუარესდა. სტატია ტელეკომპანია მეცხრე არხის თემასაც ეხმაურება და ამბობს, რომ ახლად შექმნილ ტელეკომპანიას საბაჟო შემოწმების დროს არაერთხელ დაუზიანეს კუთვნილი ტექნიკა. ავტორი გლობალ ტივისთან დაკავშირებულ ინციდენტსაც იხსენებს და წერს, რომ გლობალ ტივი ერთადერთი საკაბელო არხი იყო, რომელიც მეცხრე არხის მაუწყებლობას ავრცელებდა. კომპანია საკუთარ მომხმარებელს უფასოდ უმონტაჟებდა სატელიტურ ანტენებს, თუმცა კომპანიის ეს საქმიანობა უკანონოდ იქნა მიჩნეული, რასაც გლობალ ტივის დაყადაღება მოჰყვა, ნათქვამია სტატიაში.